Albert Macurabels Mihutara Zundovisau Protahla, mașina Rodesat Schaura Bisaier, Schola Zemnișnul, Arceva Svaketa, Gegmal, Chens Momol, Spuna Brevia, Olof Stilov Tarceva, Maximal Urat, Prestižul, Mothovna, Caci, Roda, Magalna Zaure, pat profesia Zaševa, Ceratum, Saiskadat, Svatila, Svatar, Kaval de Bulepstrom, Arceva Sakmijano Bisperos, Schaura Bisbolom, Debem Sahurut. Tot când Magaltet Gegmal profesia Šetsua, Sta, Gešinietam, Kadat, Svatila, Bismireva, Ausilopat, Gegurat, Ahlarat, Gan Soret, Chven Mokcem, recomandăți dar ce vreți, dar dacă mă arăpiți horbistele de regimii, un chim nouă, trogor ce ți-a luat, Irina Gioacua, certificire buli, coach, iată, ce ți-a luat, tu mă arătați, tu arătați, mizgan va fi reprom, sa ce rog ce vrebi, mi-i vigot, da, e gavi got, hoi, gibe, bret, peti romeli, sa veci, scadem zi de copil la ei, tu drus, da, trei soli, udis, vars, clavi, a este ticlui lever, o gorna, mă lahti, not, ce ți-a luat, tau stați, hovrebe, știlam și dobis. Da, uite, hot sauber. Mie, albat, mă interesează statistica. Ha, izogadi cifre, bine, gorim, scausi, tipis candidat, abi, ramdenet, xirat, ftoebit. Simt, am vrut, ar fi gibe Hollywood, s-ar scuavi, ah, mă, cinta, ha, era, mă, bătați, sulile, bebis, mâna, zile. Da, zogat, rahte, bai, da, mi-e stor, bai, și mașin, hato, vihep, tam, gadați, hotele, bai, stara, tom, cinde, bai, strat, cu grili, da, mă, gide, buleba, ar se boli profesizmi, mart. Sakmat, bevri, ai, da, bai, tana, metro, clevi, go, ne, patres. Adamiani, ცხოვრების მანძილზე დაახლოებით 60-ჯერ შეიძლება შეიცვალოს პროფესია და მაგის ერთ-ერთი საფუძველი არის ის, რომ იმდონეზე ასწრაფდა დღეს ცხოვრების ტემპი, ინფორმაციის გაცვლა, გამოცვლა, ჩნდება ახალი პროფესიები, ანუ ვითარდება ინდუსტრიები, აი მაგალითად ხა კოუჩინგი, ჩემი პროფესია ხო, დაახლოებით 50 წლის წინ არც არსებობდა. Მაგალითად, მას შემდეგ რაც სოციალური მედია განვითარდა, გაჩნდა პროფესია როგორც არის სოციალური მედიის მენეჯერი, ხო? შესაბამისად, ძალიან ბევრი პროფესია შეიძლება ჩამოუთვალოთ, რომელიც ჩნდება და საიდანაც ადამიანს, სადაც ადამიანები პოულობენ საკუთარ თავს. თუმცა უფრო მნიშვნელოვანი მიზეზი ამ ყველაფრისა არის ის, რომ ხშირად ისე ხდება, რომ აი პატარა ასაკში, როდესაც ვართ 17, 18, 19 წლის, როდესაც პროფესია უნდა ავირჩიოთ, ვექცევით ზეგავლენის ქვეშ, გარემოს, სოციუმის, მაგალითად მშობლების, კი ბატონო, მეზობლების და ასე შემდეგ და ძალიან ხშირად მითვალისწინებთ, რომ უი, ეხა მოდაში არის მაგალითად, არ ვიცი, ეკონომისტობა, ძალიან კარგი პროფესია, რომ იურისტობა, ერთი პერიოდი ექიმობა იყო, ხო, ანუ არის ყველა რაღაცა 10 წელს მოაქვს თავისი, ესე ვთქვა, და ამ დროს საკუთარი ინტერესები და სურვილები გადადის გვერდზე, ხო, გვერდზე გადადის გვერდზე და ვერ ვაცნობიერებთ, რომ აი რა გვინდა სინამდვილეში, იმიტომ რომ პროფესია ხო ისეთი რაღაცაა, უნდა ავირჩიო ესეთ პროფესია, რაც მაბედნიერებს. ხო, და აი ასაკში და მითუმეტეს როდესაც ცოტა გარემოს ზეწოლა არის, საკმაოდ რთული არის სწორად მივხვდეთ რა გვაბედნიერებს და შემდეგ, ანუ რაღაცა პროფესიას აირჩევს ადამიანი, შემდეგ მიყვება ამას და შემდეგ უკვე დაახლოებით აი ესეთ ზრდასრულ გაცნობიერებულ ასაკში 35-დან 40 წლამდე აცნობიერებს, რომ უი, მე ეკონომისტობა კი არ მინდოდა, სცენაზე მინდა, ვიდრე რომ მღეროდა. ეს არც ისე მარტივი პროცესი, აი ვთქვათ იგივე დასაქმების ბაზარზე არსებულ ტენდენციებს მინდა რომ ვუპასუხო და ჩემი პროფესიაც უფრო მაღალანაზღაურებადი და მოთხოვნადი იყოს, მაგრამ საინტერესოა ეს ცვლილებები როგორ ხდება რაღაცა ერთდროულად ეტაპობრივად. Saidan viitskart, tas ar man tavrēt. Tad ko engāk magalīti īrēt? Mēc māks magisi magalīti, tā magisi gāmas tīlēbā. Mē magalīti ar ots dār vācīlis vīkāvīr, ots sāc pīrūlāt gāvīgē kaučīngi šie sāxēbdā. Es interesi gāmīči, tad ot kvēr āmēt vīcāvīr. Čeva, āmšam tkošim nišnolāvāni māk uvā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 
მკვეთრი გადასვლა არ მოხდეს, იმიტომ რომ ეს მკვეთრი გადასვლა იწვევს ერთგვარ რყევებს, როგორც შინაგან რყევებს, ასევე გარეგან რყევებს. ხო, ანუ პირველ რიგში აუცილებლად უნდა დავფიქრდეთ, რა გვაბედნიერებს და თუ მაგალითად რაღაცა სხვა პროფესიისგან მიგვიწევს გული, რა არის ფასეულობა? ანუ რუტინა თუ გახდა შენთვის პროფესია, ჯობია გამოიცვალო, გადახვიდე სხვა სფეროში. კი ბატონო, ანუ ფასეულობა რა არის? აი, რატო არის მნიშვნელოვანი? რა ემოციებს მაძლევს? რამდენად მე იმ საქმეს როდესაც ვაკეთებ, არ ვიცი, ვუყურებს საათს, როდის გავავ, თქვათ 6 საათი როდის მოვა, თუ რამდენად გამომდის, ეგ მნიშვნელოვანია, ესე? რამდენად გამომდის, რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანია. ანუ მე უკვე ვუყურებთ რა უნარები მ
მაქვს, რამდენად დასწავ, ანუ რამდენად დასწავლაზე ორიენტირებული ვარ იმ მიმართულებით, რამდენად გამომდის, რამდენად ნიჭიერი ვარ. მაგრამ აი ეს თუ ჩემი ძლიერი მახასიათებლების სურვილები არ პასუხობს აიგივე თანამედროვე ბაზარზე არსებულ მოთხოვნებს და ტენდენციებს, ამ შემთხვევაში რა ხდება? უნდა და რა ხდება? ვთრგუნავ ჩემ თავს და სურვილებს თუ როგორ? არავითარ შემთხვევაში დღეს ნებისმიერი HR პროფესიონალი გეტყვით, რომ ღირებული არის ის კადრი, რომელიც არის უნიკალური და ავთენტური. Tu მე მაქვს რაღაცა ისეთი განსაკუთრებული უნარი, რომელიც ჩემს ავთენტურობას ხას უსვამს და ეს არის ის, რითაც მე შემიძლია ჩემი თავი გავყიდო, ნუ ჭყალებში კარგი გაგებით, ხო? უკვე ღირებული კადრი ვარ. კი, თავი არის ძლიერი სურვილი, უკვე ღირებული კადრი ვარ და შემიძლია ბაზარზე ვიპოვო საკუთარი თავი. Ანუ თავი არის ცოტა საკუთარი თავის ფასი, საკუთარი შესაძლებლობები და შესაბამისად ამ ყველაფრის მიწოდება. Ძალიან დიდი მადლობა. Მადლობა თქვენ. ეს თემა რაც ძითხა შეგვიძლია. დაუსრულებლად. Მაყურებელს აუცილებლად უთხრათ, რომ ყოველ შემთხვევაში თუ ერთხელ საქმიანობის სფეროს შეცვლას გადაწყვეტენ ისინი, აუცილებლად მიიღეთ ეს გადაწყვეტილება თამამად, არ შეგეშინდეთ და თავი საკუთარი თავის და შესაძლებლობების დაიჯეროთ. Ხო, ჩვენ უნდა განვაგდოთ.